ჯერ ვნახოთ რეზოლუციის ტექსტი და შემდეგ გავაკეთოთ კომენტარი. ხოლო რაც შეეხება იმას, არის თუ არა ვინმე პოლიტპატიმარი, რასაც თქვენ კითხულობთ, ეს არ არის ჩემი გასარჩევი, ეს არის პროკურატურის და შესაბამისი უწყებების გასარჩევი. იქ თუ კი არსებობს ნებისმიერ ადამიანზე, მე არ ვაკონკრეტებ ეხლა ვიზე ვლაპარაკობ, მტკიცებულებები რაღაცა კონკრეტულ საქმეზე, სასამართლოები იმისთვის არსებობს, რომ გამოიტანოს განაჩენი და მტკიცებულებებზე დაყრდნობით საქმეების შესწავლით უნდა გაკეთდეს დასკვნები და არა ემოციების მიხედვით. საქართველოში პოლიტპატიმრები აღარ არსებობენ. საქართველოში შერჩევითი სამართალი არ არსებობს. საქართველოში ყველა თანასწორია სასამართლოს წინაშე და გადაწყვეტილებას პოლიტიკური ზეწოლის და ზეგავლენის გარეშე იღებს სასამართლო.